ქალებისთვის ის პროფესია, რომელიც პირველი სუბიექტი რატომ? აბა, სულ გამარჯვებული და წესვით. ტანი იაკობ გიორგის ყოლვა. ვარ. ტექნიკისა და მეოთხე მცენარეული პროფესია, ერთ-ერთი ყველაზე რთული პროფესია სამხედრო პროფესიათა შორის და მე მოხარული ვარ, რომ ამ მიმართულებით საქართველოს შეღებულ ძალებში ძალიან ბევრი კეთდება. ქვეყანას, ისეთ ქვეყანას როგორც საქართველოა, თავის რთულ სამხედრო პოლიტიკურ გარემოში სჭირდება, ნამდვილად სჭირდება ძალიან აქტიური, ძალიან კარგად მომზადებული და კარგად ორგანიზებული სადაზვერვო სამსახური, ეს განსაკუთრებით ეხება შეიარაღებულ ძალებს. დავაჯილდოეთ გამორჩეული სამხედრო მზვერავები, რომლებმაც წლის განმავლობაში თავიანთი სამსახურით მიაღწიეს მაღალ შედეგებს და გამორჩეული არიან თავიანთი საბრძოლო მომზადების დონით.